მოგეთხალხო. ლიამ კარტოფილი მოიტანა და იკამ დათალა. როიც ან დამნატა რესტორნისთვის ვარ მოგეთხალხო. დაუწიე. და შენს გადა. რესტორანში დაუწიე. შენთან რესტორანში ჩაიმოსვლის შესაძლებლობა შეგეძლოთ. რესტორანი. რამდენი ხანი არ ბიჭებია ხალხო შემწვარი კარტოფილი. ხო და უნდა შევწვა ხოლმე და მეც ვწავა. ანუ დიდად არ მე დიდად ანუ კერგად ვიჩვენ არ საერთოდ მიყვარდა მე დიდად. ანუ აი ერთერთი როც არ შეიძლებოდა მაშინ მითხო ხო ბავშვობაშიც მე როც მიყვარდა დიდად. ესე ამას ფოლსკი ისე ვისკაცი ფიჩი. აი გაგიანი დესტო. იქ ახლა ჩვენ სასტრაფოს კიდარ იძახებდნენ ესე. ერთი ძროლი ყო სასტრაფო ძროლი გამოძახება რო იქნებოდა. არ მიდე სახელი დაგვარი ახლა როს. აი. ესე რო გამოძახება რო გაკახტი და იმას აფია ძიეს კაპოც რო აფია ჩვენ ახავდა ზეც. არა ისე ისე ნიქსები პადრე. ესე ჭიათურის სასტრაფო ძახია ზეც და ხუჯი ესეა. და დაკლებდნენ ნიქსები რა. Да, это замчудизеви. Вот, раз авокод. Прошею, пане, санкт-петербург, самого больше. Ну, я тебе не говорю, что замара, все, спаси. Ну, да. Да, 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 აგარო ვარავი გამოვარდნიო ესე იგი ეს საკაცე გამოვარდნიო ჩემი გამოვარდ სამყოფოში შედიდეს გამოვარდა საკაცე ო არ ყოფილა ძალიან ცუდად თორე ხიჩი ისე ო ოკეი მოხრია ამარანტო არის ამარანტო მე ვერ ჯამა. ეგ მაძ, ეგიც მაძლევს მე იჟოგას ხოთა შორის. დამიწერეს კიდევაც მის მაძლა რომ გაძლევს ეს აუ იჟოგას და გამახსენდა რა თქმა ჯერ მე რომ ჭამე მე მე ლავაში მაძლევს. ლავაშს ხომ ეს არც თვერ ჭამ. ხალხო რაცა ეს ინტუიციურ კვებას ვუყურებ იმდა საჭმას ვეღარ ჭამ. მართლა ну я нам хотела насвата это диска эгнива тут-то коды у вас румастоани арарио да царе нахши цалия мара румастоани а ещё самаранти უნდა იყოს რა ვიცი არა წერი მარა ეხა რა ნახე ინე აჰა აგი მედია კაი. აი ხალხო, ჩავყარე, წავ კარტოფილს. ღამის 11-ის 10 წუთზე. ევა მე ხა გაიღვიძა. მე ამის ჭამას არ ვაპირებ ხა, მაგრამ ხოლმე შევჭამ შემწვარს. მერამდენი თიყავი მაღაზიაში. ლია მერამდენი კრუგზე იყო, აღარ ვიცით. აკეთო. დაიდასა სტურმეს ისე ფონაში. სამდოთ ის კონსულ სამასალო. ხოდა ეს მას
Kogo ebo? Aba murchiet ekhla. Minda ro viqito normaluri, lamazi da mshveniari sportuli sharvali. Khoda sharvali viqito tu sportuli elastiki. Ra khteba gatso. Mi meguli misdrebatso. Ai gamats tamashsa, ramat ki uqvart. Ese yes sharvali mis tana khalkho. Ai unda gadavakto, ra vichei tsina saukunis. Sashineli, Mahinji, Mok, leider auch, ich mache die Worte, sie war erst so, sag ich. Koda, Ramit, was hier in Minda? Rovi, Rita, da. Memgoni, Elastik, ich gehe ich nehmen. Sadri, Rita, das hier, Elastik, ich habe mich halt. Meora, Debschi, hab Uma, Dadi, das ist Magazin, ich habe halt so, ihr Rita, aber. Damit, er hat aber mich sehr gut. Lama, sie, Minda. Der Karki. Sama skrami. Sama skrami, da ramde ni kvili nori. Sam. Mit dir raus, so mach ich sogar auch. Ah, das ist kommt hier, warte. Oder sie? Oh, so muss ich. Da muss ich auch viel dazu. So muss ich. Ich bin mit dir, als die Grammy Lali das Samen starte. Samen. Jetzt ist er hier. Ja, ich habe mich aber mit ihm jetzt hier. Wie geht's? Aha, da ist da war mal das Robotik mit dem Hochthema. Und Tanina. Didi Tavia, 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 Didi
Harmoniaში ყოფნა, ანუ გულისხმობ აი მოძრაობები და ის სასამართლოა. კი, კი. სამით არ მინდა რომ. სამლამ ნახეისა იყო ნიჭი.
Zogiana, plot the blender, a burda. Now, at some manner, we can one every Tauro, Polia, or Shoda, Poligera Sunny. Yes, it's 20 red shade, Miro. Not at least I'm at the bound to the metal, me to the Ramas of Prutals or Pelico make it enter, compost to set up, how he says to each soda down. That's alarm me to the mock. Sushi's jumps, no, that's Halebuma, Sushi's jumps. Just to put combos to Mohaj. I'm going to have a couple of honey. What is that? If they were.